2006 წელს დაარსებული რეჯეფ ტაიიპ ერდოღანის სახელობის უნივერსიტეტი, რომელსაც საფუძველი 1976 წელს ჩაეყარა, არის თანამედროვე ახალი თაობის უნივერსიტეტი. რიზე, ესაა ლურჯ ზღვასა და მწვანე მთას შორის მოქცეული ქალაქი ჩაის დახვეწილი არომატითა და განუმეორებელი სურნელით. ესაა სამომავლო მიზნებზე ორიენტირებული უნივერსიტეტი. ესაა თანამედროვე დახჭურვილი და სოციალურად ადაპტირებული ნათელი მომავლის შემქმნელი უნივერსიტეტი. რეჯეფ ტაიიპ ერდოღანის უნივერსიტეტის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამები იძლევა კვალიფიციური განათლების მიღების საშუალებას სტომატოლოგიურ, მედიცინის, წყლის პროდუქტების, თეოლოგიის, საბუნებისმეტყველო, საზოგადოებრივ მეცნიერებათა განათლების, სამართალმცოდნეობის, საინჟინრო, ტექნიკურ, ხელოვნების, დიზაინისა და არქიტექტურის, ტურიზმისა და სოციალურ სფეროებში, ასევე სხვადასხვა კოლეჯებსა და პროფესიულ სკოლებში. რეჯეფ ტაიიპ ერდოღანის უნივერსიტეტის განვითარების ფონდის მხრიდან მუდმივი მხარდაჭერა, თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისი ცოდნით აღჭურვილი სამეცნიერო ტექნიკური პერსონალი. უნივერსიტეტი ახორციელებს სამომავლო ინვესტიციას მრავალფეროვანი და მრავალენოვანი განათლებით, სტუდენტური ორგანიზაციის მიერ გამართული სხვადასხვა კულტურული აქტივობებით, კარგად აღჭურვილი ბიბლიოთეკით, საფაკულტეტო მუზეუმებით, თანამედროვე აუდიტორიებით. რეჯეფ ტაიიპ ერდოღანის უნივერსიტეტი ახორციელებს როგორც ეროვნულ, ისე საერთაშორისო პროექტებს, ატარებს ეროვნულ და საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციებს. სტუდენტები სასწავლო დისციპლინების გარდა ჩართულნი არიან ერასმუსის, ფარაბის, მევლანას საერთაშორისო პროგრამების მიერ ორგანიზებულ კულტურულ ღონისძიებებსა და აზიისა და ევროპის უნივერსიტეტებთან ერთობლივ კვლევებში. ესაა ღირებულებებსა და ცოდნაზე ორიენტირებული უნივერსიტეტი. რეჯეფ ტაიიპ ერდოღანის უნივერსიტეტი ელის, მიზნებისა და იმედების მქონე ახალგაზრდებს.